საკრავების მეორე საერთაშორისო ფესტივალი დასრულდა. ფესტივალი ვანო სარაჯიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში გაიმართა. მასში ქართულ მუსიკოსებთან ერთად უცხოელი შემსრულებლებიც მონაწილეობდნენ. მათ ბახის, მოლიტერის, მენდელის და სხვა კომპოზიტორების ნაწარმოებები შეასრულეს. ფესტივალის მხარდამჭერი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროა. Ამ ფორმატით ხდებიან და ძალიან კაია, კარგია, სახელმწიფოებისთვის კარგია, ჩვეულებრივი სიმღერისთვის და ზოგადად ხელმძღვანელობის სფეროს განვითარებას და გააგრძელებას უწყობს ხელს.